Sitzer ist Jimmy. ეს რეცეპტიც როგორც ყველა ჩვენი სხვა რეცეპტი გამორჩევა იმით რომ არის უმარტივესი და თან აუცილებლად ძალიან გემრიელი. ჭირდება მხოლოდ 3 ინგრედიენტი. ესენია: შაქარი 600 გრამი, ძმარი 750 გრამი და ციტაკა, ცხარე ციტაკა 150 გრამი. სადღაც 10-12 ცალი გამოდის. პირველ რიგში დაგჭირდება თეთრი ღვინის ან ვაშლის ძმარი 750 გრამი, რომელიც უნდა მოათავსოთ ქვაბში და წამოადუღოთ. მოკლედ, შემდეგ ეტაპი არის შაქრის დამატება. როდესაც ძმარი ადუღდება, ვამატებთ მთლიანად შაქარს, ოღონდ არ ვურევთ, გადავანაწილოთ თანაბრად და დაველოდოთ, რომ შაქარი მთლიანად გაიხსნას ძმარში. ციტაკა უნდა დავჭრათ ძალიან წვრილად. თუ გინდათ, რომ გამოვიდეს ძალიან ცხარე, მაშინ შეგიძლიათ შიგთავსი დაუტოვოთ, მაგრამ თუ გინდათ, რომ შედარებით ნაკლებად ცხარე გამოვიდეს, ამ მოაცავეთ. ჩვენ დავტოვებთ. ჩვენი ციტაკა ესე წრილად უნდა დავჭრათ, შეგიძლიათ ან ხელით დაჭრათ, ან ჩოფერი დაგეხმარებათ ამაში. როდესაც ძმარი და შაქარი აი ამ კონდიციამდე მივა და უკვე აქაფდება და შაქარი ფაქტურად გაიხსნება ძმარში, ვუმატებთ ჩვენ ციტაკას. ამ ეტაპზე ძალიან მნიშვნელოვანია, რომ ხელი არ ვახლოთ და აგრესიულად ვადუღოთ დაახლოებით 10 წუთი. მაგრამ იმისთვის რომ ჩვენი ციტაკის ჯემი შევინახოთ დიდხანს და უსაფრთხოს, ასურველია გაუკეთოთ შუშის კილებს სტერილიზაცია. ამ პროცესი და შეგეშიდეთ ძალიან მარტივია. ადუღებ წყალში 5 წუთის განმავლობაში მოათავსეთ შუშის კილები, ანუ ადუღეთ მასთან ერთად. ამის შემდეგ გააშრეთ და მდუღარე მასა გადმოიტანეთ მასში და მოხუბეთ. გადარჩა. გამოიყურება ჩვენი ციტაკის ჯემი. ცხელ-ცხელი, ხო და ცხარ-ცხარე. ერთი რამე გაითვალისწინეთ. დაახლოებით 2 საათის განმავლობაში ყოველ 20 წუთში ერთხელ ამოატრიალეთ. ესე, მერე ესე, იმიტომ რომ ეს ციტაკის ნაფეთები, ყველგან თანაბრად გადანაწილდეს და შეგიძლიათ მივირთოთ გემრიელად. ძალიან კარგია რასთან? ყველთან. ურთან. ურზე გადასვლა ძალიან კარგია. ქათმის ფთებს აკოდება. ძალიან ბევრი შეგიძლიათ გამოიყენოთ. არ გეუცნაუროთ, ძალიან მაგარი რამეა ციტაკის ჯემი.